გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში და დღევანდელ გადაცემას მე მალხაზ რეხვიაშვილი და მარიამ ტაკიძე გაუძღვებთ. მოგესალმებით, დღეს ჩვენი გადაცემის პირველი ჰეშტეგი იქნება ძალა ევროპაშია, სწორედ ამ ჰეშტეგით კამპანია ბოლო რამდენიმე წელია მიმდინარეობს, საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ტარდება შეხვედრითი ღონისძიებები, სხვადასხვა სახის შეხვედრები, სხვადასხვა წარმომადგენლებთან დღეს ამ კამპანიის მიზნების და ideis შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად გადაცემის პირველ ნაწილში. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ მუზეუმების შესახებ, როგორ უნდა განვითარდნენ მუზეუმები და გახდნენ ფინანსურად დამოუკიდებლები, ჩვენ სტუმარიც გვეყოლება ამ თემაზე, ასე რომ როგორც ყოველთვის საინტერესო ჰეშტეგები გვექნება. შეგიძლიათ გადაცემას ჩვენს Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერში უყუროთ და დაგვიტოვოთ კომენტარები იმ თემების შესახებ, რაც გაინტერესებთ. ახლა კი დროა მოხდეს, რომ გადავიდეთ ჩვენი გადაცემის პირველ თემაზე. ჩვენი გადაცემის პირველი ჰეშტეგი იქნება ძალა ევროპაშია, საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ევროპული და ევროატლანტიკური ღირებულებების შესახებ, იმ დადებითი მხარეების გაცნობა, რაც ევროკავშირთან და ჩვენ სხვა დასავლელ პარტნიორებთან ახლო ურთიერთობებს შეიძლება მოხდეს. ამის გასაკეთებლად კამპანია მიმდინარეობს ძალა ევროპაშია და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს. მე კი შეგახსენებთ, რომ კამპანია ძალა ევროპაში არასამთავრობო ორგანიზაციებმა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და კოალიციამ ევროატლანტიკური საქართველოსთვის დაიწყო. დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური და მუსიკოსი კამპანიის მონაწილე დავით ალადაშვილი. მოგძანდით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. გესალმებით. და დიდი მადლობა, რომ ამ კამპანიას აკეთებთ, ჩვენ შევერთდებით და კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ძალა ევროპაშია. გადავიდეთ პრინციპში საუბარზე, თქვენგან დავიწყებ. კამპანიას, როდესაც ვატარებდით, გაჩნდა ამ კამპანიის ჩატარების აუცილებლობა, რას უპირისპირდება, რა გზავნილი დგას ამ კამპანიის უკან და რა არის ის მდგომარეობა საზოგადოებაში, რაც ამ კამპანიის საჭიროებას აჩენს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. Ну, ჩვენ ეს კამპანია დაახლოებით 3 წლის წინ დაიწყეთ და მთავარი მიზანი ამ კამპანიის იყო ის, რომ ჩვენი მოსახლეობისთვის მეტი ინფორმაცია მიგვეწოდებინა, რატომ არის ძალა ევროპაში, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველო გახდეს ევროპული ტიპის სახელმწიფო, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი, რა მოაქვს საქართველოსთვის აი ამ ორგანიზაციებში გაწევრიანება და ჩვენ დავინახეთ, რომ ზოგიერთ ჩვენს მოქალაქეს გარკვეული კითხვები გააჩნია. ამასთან დაკავშირებით, მიუხედავთ იმისა, რომ ახლა ბოლო გამოკითხვებით ჩვენ ყველამ ვიცით, რომ უმეტესობა ჩვენი მოქალაქეების ევროინტეგრაციას ემხრობა, მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მათ კითხვები არ დარჩეს ამასთან დაკავშირებით, იმიტომ ნამდვილად არ გვინდა ახლა თავზე მოხვევა ჩვენი მოსაზრებების. მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა გააზრებულად მიიღოს ეს გადაწყვეტილება და ემხრობოდეს აი ამ ჩვენი ქვეყნის არჩევანს. სამწუხაროა კიდევ ისიც, რომ ზოგჯერ, როდესაც ხვდებით ჩვენ მოქალაქეებს და ეს შეხვედრები როგორც წესი არის ყოველთვის არაფორმალური, ხომ? ჩვენ ხვდებით მაგალითად მასწავლებლებს სკოლებში, მაგრამ ასევე ხვდებით ჩვენს მოქალაქეებს სოფლებში, ბირჟებზეც კი ქონია შეხვედრები და ესე მათ კითხვებს პასუხობთ ძირითადად. ზოგიერთ მათგანს მინდა ვთქვა, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ახლა ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ვხედავთ ზუსტად ვინ არის ჩვენი მტერი და ვინ არის ჩვენი მეგობარი, მაინც აი იმის გამო, რომ ძალიან ძლავრი არის რუსული პროპაგანდა ჩვენს ქვეყანაში, მაინც ჩდება ხოლმე კითხვები, აი სად უფროს რა არის სწორი, რომ ხوار ჯობია, რომ მაგალითად რუსეთთან უფრო კარგი ურთიერთობა გქონდეს. თუმცა საზოგადოების მხრიდან მაინც ხშირად შეიძლება იყოს არაერთგვაროვანი დამოკიდებულება, როდესაც ვსაუბრობთ ევროპის შესახებ, როდესაც ვსაუბრობთ იმ ღირებულებების შესახებ, რატომღაც ხშირად აღიქმება ანტიეროვნულ მოძრაობა, შეიძლება ასე თქვას. თქვენი აზრით, რატომ ვერ მოხდა, რატომ ხედავთ, რატომ შეიძლება ხედავდეს საზოგადოების ნაწილი ამ ყველაფერში მაინც რაღაც ანტიეროვნულს და როგორ შეიძლება ეს გადაილახოს? და იგივე კითხვა გვექნება შემდეგ თქვენთანაც, დავით. მე ვიტყოდი, რომ იმიტომ, რომ ძალიან ძლავრი არის რუსული პროპაგანდა, ისინი ფაქტიურად მუშაობენ ჩვენი მოქალაქეების გრძნობებზე და ეუბნებიან აბსურდულ რაღაცეებს და ამბობენ, რომ მაგალითად ევროკავშირის წევრი რომ გავხდებით, შეიძლება დავივიწყოთ ჩვენი ენა, შეიძლება დავივიწყოთ ჩვენი კულტურა, ჩვენი ადათ წესები, რაც არის სრული სიცრუე, ხო? იმიტომ, რომ ახლა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ვიცით, არის საფრანგეთი, გერმანია,
სხვა სახელმწიფოებიც და ახლა ფრანგი ფრანგს გავს და გერმანელი გერმანელს, ხო, ანუ განსხვავება, ანუ ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მათ შორის განსხვავება არის, თუმცა ისინი ცხოვრობენ ისეთ სახელმწიფოებში, სადაც სახელმწიფოს წყობა არის სხვანაირი, არის დემოკრატიული, მათ აქვთ დამოუკიდებელი სასამართლოები, მათი პენსიონერები ძალიან მაღალ პენსიებს იღებენ, მათი განათლება უფრო მაღალი ხარისხის არის და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ყველაფერი ტყუილი, რომ შეიძლება ჩვენ ევროკავშირმა გთხოვოს, რომ რაღაცა ქართული დავიწყოთ. პირიქით, მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ის ქვეყნები, რომლებიც მათთან თანამშრომლობენ, მათი წევრები არიან, თავისებურება და თავიანთი კულტურა შეინარჩუნონ და ამაზეც ძალიან ბევრს ხარჯავენ. ერთხელ მაინც ვინც ყოფილა ევროკავშირის რომელიმე სახელმწიფოში, საკუთარი კულტურული ძეგლების მიმართ ისეთი დამოკიდებულება აქვს ევროპელებს, რომ ყველა მიხვდება, რომ ამ გაერთიანების მიზანი რაღაც კულტურის წაშლა არ არის. ხო, თქვენთანაც საინტერესო, აი კულტურული პროცესები როგორ შეიძლება დაგვეხმაროს აი ამ იდეის გატანაში და საზოგადოების სხვადასხვა ნაწილამდე, რომ მივიტანოთ ეს იდეა. იმ პრინციპში ეკამ ძალიან ამომწერავად თქვა ის მთავარი პრობლემა, რაც დღესდღეობით არის და სამწუხაროა, რომ ჩემ თავობაშიც და ჩემს შემდგომ თავობაშიც მუსირებს ის აზრი, რომ თითქოს და ის წარსული, რომელიც 100 წლის განმავლობაში საქართველომ გაიარა, ეს იყო საბჭოთა კავშირის თუ რუსული იმპერიის გადმონაშთები, თითქოს და არის სწორი, თითქოს და ეს არის კარგი, მაგრამ მე მგონი თქვენც როგორც აღნიშნეთ, ერთი ნახვა ევროპული რომელიმე ქვეყნის საკმარისია იმის აღსაქმელად, რომ მიხვდე, რომ იქ პირიქით კიდევ უფრო არის დაცული შენი ღირსება, შენი კულტურა, შენი ისტორია და ეს გაერთიანება, რასაც ხვია ევროკავშირი, ეს არის უბრალოდ ძალების გაერთიანება და ერთიანად ჯანსაღი, ჯანმრთელი, გონება გახსნილი, განათლებული ორგანიზმის მართვა, ასე ვთქვათ. რაც შეეხება თითოეულ ნაწილს, თითოეულ შემადგენელ ნაწილს, ისინი აბსოლუტურად დამოკიდებულები არიან, აბსოლუტურად შენარჩუნებული აქვს, კიდევ უფრო კარგად აჩენენ და ცდილობენ, რომ ერთმანეთს დაუმტკიცონ, რომ მათი კულტურა უფრო საინტერესოა ვიდრე მეორესი. ეს აი ამით ხდება მრავალფეროვანი და საინტერესო. ეს ჯანსაღი ჭიდილიცაა, ხო ის არ არის? ეს ჯანსაღი ჭიდილი, რომ გადავალოთ თვალი საბჭოთა კავშირს, სულაც არისო. იო ვითომ და ზეცარტავები შექმნილი, რომ ეს იყო ქართული საბჭოთა კავშირი ან სხვა ქვეყნების კავშირი, მაგრამ რეალურად აბსოლუტურად ეს ყველაფერი ერთიანდებოდა ძალიან ნეგატიური ქოლგის ქვეშ და თუნდაც კულტურის მუშაკებს რომ გადავალოთ თვალი, ვინც კი შეძლო და ყველას უნდა და ცდილობდა რომ რაიმენერად თავი დაეღწია და მე შემიძლია ჩამოთვალო კომპოზიტორების აი გაუთავებელი სია, რომლებმაც პირველივე შანსის გამოყენება გამოიყენეს და წავიდნენ საბჭოთა კავშირიდან. და უამრავი შეგვიძლია ჩამოთვალოთ ვინც ვერ გამოიყენეს. ვერ გამოიყენა და დახვრით ეს, ან ვერ გამოიყენა და საერთოდ ვერ შექმნეს ახალი და გაიყინა მათი შემოქმედების ხარისხი. ასე რომ ხანდახან მე უბრალოდ მეღიმება კიდევაც იმაზე, რომ ამ პრობლემაზე დღესაც გვიწევს საუბარი, იმდენად ჩემთვის პირადად და ჩემს გარშემო წრისთვის ეს ნათელია, რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა ევროპა, რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა დასავლეთი, გვინდა აზიაც, იმიტომ რომ სამხრეთ კორეა და ჩინეთი და ნუ იაპონია თავისუფლად ძალიან ძველი კულტურით ბევრად უფრო წინ არის და ბევრად უფრო ევროპული და ამერიკული გახდა, ვიდრე ჩვენ, როდესაც მართლაც რომ ევროპელები ვართ, მართლაც რომ ჩვენთან იყო პირველი ჰომო საპიენსი და ჩვენგან გავიდა ევროპისკენ მოსახლეობა და საერთოდ ყველაფერს თავიდან უნდა ჩვენ შევქმენით ღვინო და მრავალხმიანობა. ასე რომ მართლაც რომ ევროპულ ქვეყანას გვიწევს რომ დავამტკიცოს რომ ჩვენ ვირჩევთ ევროპას და ჩვენ ვართ ევროპა. პრინციპში როდესაც გვიწევს ამის დამტკიცება და რახან გვიწევს ამის დამტკიცება და რაღაც კონტრპროპაგანდისტულ რეალობაში ვცხოვრობ, სადაც მუდმივ რეჟიმში რაღაც გამოწვევებთან გვიწევს გამკლავება და ეს გამოწვევები ხალხს თავის დარჩნდება, ვიცით საიდანაც ჩნდება. რა ფორმები არის ყველაზე შედეგიანი იმისთვის, რომ ადამიანებამდე ჩვენი საქმეები მივიტანოთ? აი მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი რაც მოყავს ხოლმე არის ტოპ გეარის ჩამოსვლა საქართველოში, ერთი მივიდნენ საოკუპაციო ხაზთან და ამ ვიდეო მოიარა მთელი მსოფლიო და ცნობადობა გაზარდა სამყაროში იმ პრობლემების შესახებ, რაც ჩვენთან არის, ხო? ანუ ერთი მხრივ როგორ მივაღწიოთ მიზანს, რომ ცნობადობა გავზარდოთ მსოფლიოში და მეორე მხრივ საქართველოში მოსახლეობის განწყობის შეცვლა, მაგალითად თქვენ როგორც კულტურის წარმომადგენელს, რაღაც ყველაფერი კეთილი უნდა გამოვიდეს, დღეს სხვა შანსი არ არის. დღეს შეხვედრებზე ბათუმ ახსენა კუთელიამ, რომ აი ეს არის სწორედ ის პანჯარა, რომელიც უნდა გამოვიყენოთ და seize the moment. მართლაც რომ მეტი დრო აღარ არის, აუცილებლად ყველა
კულტურის წარმომადგენელი იქნება ეს თუ სხვა სფეროს წარმომადგენელი, მაქსიმალურად უნდა შეიძლება ეს არ არის არც პოლიტიკური განცხადება, ეს არ არის არც არის ჩემთვის ეს არის ნამდვილად ნებისმიერი რიგითი მოქალაქის ვალი, რომ მაქსიმალურად ნებისმიერი პლატფორმა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ჩვენს მხარდამჭერებს კიდევ ერთხელ აღვხსნათ რა მდგომარეობაში აღმოჩნდა საქართველოს 2008 წელს თუ 90-91 წელს. ეს ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ მათ და შემდეგ უკვე მსოფლიომ განსაზღვროს რამდენად ეს სწორი იყო და რამდენად ეს იყო მართლებული. ამას თუ ჩვენ მივახცევთ და ნელ-ნელა ამას ვაკეთებს და ყველა თითოეული ქართველი არტისტი ამას აკეთებს, მე არ შემოვლი ვინმე გამომჩეს, მაგრამ ყველა ჩემი თავის წარმომადგენელი წარმატებული არტისტი მაქსიმალურად ცდილობს, რომ თავიანთი სიტყვა თქვან კონცერტამდე, კონცერტის პერიოდში და კონცერტის შემდეგაც. მეც ხუმრობით ვამბობ ხოლმე ჩემი კონცერტების დასასრულს, განსაკუთრებით უცხოეთში, სადაც აუცილებლად უკრავ რომელიმე პიესას ქართველი კომპოზიტორების მიერ, რომ სულაც არ მიკვირს, რომ ჩვენი ქვეყანა არის ოკუპირებული, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც რომ ერთ-ერთი საუკეთესო რესურსი გვაქვს, თუ ყველაზე საუკეთესო არა, და არ მიკვირს, რომ ეს რომელიმე ცუდის მსურველს, ბოროტის მსურველს მოუნდეს და დაიპყროს. მესმის ძალიან კარგია, ამას მე კომპლიმენტად ვიღებ, მაგრამ დრო არის შეწყდეს და ჩვენ დაუბრუნდეთ იმ ღირსებას და იმ დიდებას, რომელსაც მხოლოდ მხოლოდ კითხულობ ციგნებში და მხოლოდ მხოლოდ დავით აღმაშენებლის და თამარ მეფის დროს იყო. აი ეს ჩვენი მთლიანობა შევინარჩუნოთ და მაქსიმალურად ვიყოთ დამოუკიდებლები ყველანაირი გარშემო ძალისგან. რაც შეეხება დღესაც ვისაუბრეთ, აი ბიზნესი იქნება ეს თუ ტრადიციები, მე არ ვამბობ და არ ვემხრობი იმ ფაქტს, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ჩავკეტოთ კარები და უნდა ვიომოთ პირიქით. ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენ როგორც ძლიერმა დამოკიდებულმა ევროპულმა საქართველომ ყველასთან აწარმოოთ ყველანაირი ურთიერთობა. ეგა, როდესაც საუბრობთ ევროპასთან სიახლოვის მნიშვნელობის შესახებ, მნიშვნელოვანია აღნიშნოთ უვიზო მიმოსვლის რეჟიმი, რის შესაძლებლობაც გვაქვს უკვე, რომ მოვინახულოთ ევროპის სხვადასხვა ქვეყანა. აი, რისი ნიშანი იყო ეს ამ გზავნილით, რის შესახებ შეიძლება ვისაუბროთ ევროპამ, ამით შეიძლება ერთგვარად გაგვიღო კარი და ეს ნიშნავს, რომ ეტაპობრივად უფრო მეტად გააღრმავებს ჩვენთან ურთიერთობას და აქვე ჩნდება მეორე კითხვა. აი ბოლო პერიოდში არის საუბარი იმის შესახებ, რომ შეიძლება გამკაცრდეს უვიზო მიმოსვლა, ეს რეჟიმი, როგორ შეიძლება აისახოს ყოველივე ეს ჩვენს ურთიერთობებზე. ხო, ну, პირველ რიგში ახლა უნდა შევადაროთ ევროპა და რუსეთი, ხო, რუსეთთან უვიზო მიმოსვლა არ გვაქვს, ხო, ვიზები გვაქვს და იმ ვიზის აღებაც ძალიან რთული არის, ხო? რაც შეეხება ევროპას, როგორ გააკეთეს, ხო, მათ გვითხრეს, რომ აი ეს არის რამოდენიმე რეფორმა, რომელიც თქვენ უნდა ჩაატაროთ, ჩვენ ეს რეფორმები ჩავატარებთ და შესაბამისად მივიღეთ კიდევაც უვიზო მიმოსვლა, ხო? მე მესმის, რომ არის ასეთი საუბრები ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, იმიტომ რომ როგორც კი გაიხსნა საზღვრები, ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე წავიდა ევროპაში და შეეცადა იქ არალეგალად დარჩენილიყო. ამას ევროპელები აღიქვამენ ისე, რომ ამ ადამიანების მიზანი არის რომ ნახონ სამსახური, ხო? მე სოციალური მდგომარეობა რომ არ არის ჩვენს ქვეყანაში კარგი, ზუსტად ამიტომ ხდება ეს ყველაფერი და ამისთვის რასაკეთებენ ევროკავშირის სახელმწიფოები, ხო? გამოყოფენ დამატებით თანხებს იმისთვის, რომ საქართველოში განვითარდეს მაგალითად სოფლის მეურნეობა, ან საქართველოში უკეთესი გახდეს განათლების სისტემა, ხო, მაფინანსებენ ჩვენ სტუდენტებს იმისთვის, რომ ისინი წავიდნენ ევროპაში, ისწავლონ, ჩამოვიდნენ და ისევ ჩვენი ქვეყნის განვითარებაში მოახმარონ თავიანთი ცოდნა და გამოცდილება, ხო? იმიტომ რომ ერთი არის, რომ ესეთი მეგობრები არიან ჩვენი ევროპელები, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს ქვეყანაში ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთოთ და ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი ეკონომიკის განვითარება. ჩვენი ეკონომიკის განვითარება კი შეუძლებელი არის ცოდნე ადამიანების გარეშე, ხო? ამიტომ გარკვეული დრო ამისთვის გვჭირდება, რომ ჩვენმა იმ სტუდენტებმა, რომლებმაც ეს განათლება მიიღეს, რომ ეს ყველაფერი მოახმარონ ჩვენს ქვეყანას. ჩვენ და მოვიზიდოთ ბევრი ინვესტიცია, ხო, ამისთვის როგორც ბატონმა დავითმა თქვა, გავხსნათ ეს კარები ინვესტორებისთვის. ამისთვის საჭირო არის იგივე დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა. ამისთვის საჭირო არის კიდევ ბევრი რამ იმისთვის, რომ ჩვენთან ინვესტორები შემოვიდნენ, ხო? ანუ არ ერთის მხრივ ისინი კი გვეხმარებიან, მაგრამ ჩვენც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი საქმე, ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთოთ და ეს რა თქმა უნდა, ეს ჩვენი პრობლემები მათ არ უნდა დავაბრალოთ. ეს არის ჩვენი გასაკეთებელი, ჩვენ უნდა გავაკეთოთ და ამ დროს რასაკეთებს, ხო, რუსეთი?
რუსეთი აკეთებს იმას, რომ იპყრობს ჩვენს ტერიტორიებს, ყოველდღე ფაქტიურად გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი იტაცებენ ჩვენს მოქალაქეებს ადმინისტრაციული საზღვრიდან და ასე შემდეგ, ხომ? ფაქტიურად ისინი ასევე ავრცელებენ არასწორ ინფორმაციას იგივე ევროკავშირთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მათ ინტერესებში არის ის, რომ შეიძლება საქართველოში ძალიან დანაწევრებულები ვიყოთ საზოგადოება, ხო, და არ გავერთიანდეთ მაგალითად ერთი ან ორი მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო. ეს ყველაფერი ჩვენ ტრების წისქვილს ასხავს წყალს. ეს ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები, მაგრამ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიდეს. ჩვენ ყვავს მეგობრები, ისინი ჩვენ ფინანსურადაც გვეხმარებიან, მაგრამ ჩვენც ამას ვამბობ, რომ ჩვენც უნდა მიმოქმედოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა უკეთესი გახდეს. მე არ ამგონია, რომ ამ კითხვას რო უპასუხო, მე არ ამგონია, რომ ევროკავშირმა შეგვიწყვიტოს უვიზო რეჟიმი, ამაზე არ არის საუბარი. საუბარი არის იმაზე, რომ დღეს უკვე ჩვენს ხელისუფლებასთან არის საუბარი იმაზე, რომ რა გაკეთდეს იმისთვის, რომ ადამიანები უფრო კარგად იცხოვრონ საქართველოში, იმისთვის, რომ მათ არ მოუწიოთ სამსახურების შოვნა საზღვრებს გარეთ. აი ამაზე არის მხოლოდ და მხოლოდ. ხელისუფლების როლზეც მინდა გითხოთ, იმიტომ რომ ხშირად ხდება, რომ შეიქმნება რაღაცა არასწორი მოლოდინები. მაგალითად იმავე უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით ჩვენ გვქონდა რამდენჯერმე არასწორი მოლოდინი, რომ არა წელს მოგცემენ, არა დეკემბერში მოგცემენ, არა იანვარში მოგცემენ. და მაშინ როდესაც ეს არასწორი მოლოდინები, მათ შორის ნატოსთან დაკავშირებით 2008-ში საერთოდ ველოდით, რომ წევრად მიგვიღებდნენ, ხო, ან მოსახლეობაში ეს აზრი მუსირებდა. ეს არასწორი მოლოდინები, როდესაც არ მართლდება ხოლმე, ძალიან კარგი ფონი იქნება იმისთვის, რომ კონკრეტულმა პოლიტიკურმა პარტიებმა თუ ეგრეთ წოდებულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ხელახლა დაიწყონ რუსულ პროპაგანდაზე მუშაობა. რა როლი აქვს ხელისუფლებას ამ მხრივ, რომ სწორად მართოს პროცესები და სწორი გზავნილები გააკეთოს მოსახლეობაში, და მეორე მხრივ ამგვარ რუსულ პროპაგანდას როგორ უნდა დაუპირისპირდეთ, როცა გვეუბნებიან, რომ აი მაინც არ მიგიღეს, ხო გეუბნებოდნენ, რომ ხვალ გვექნება ნატო, ნატოს მაპი და მაპზე უკეთესი გვაქვს ახლა და ამით ხდება შემდგომ მანიპულირება. იცით, აი ყველა შემთხვევა ალბათ ცალ-ცალკე უნდა განვიხილოთ. ნუ ერთის მხრივ რაც შეეხება ამ ვიზო მიმოსვლას და რამოდენიმეჯერ გადაიწია, ხო, თარიღმა, მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ ეს არის რუსეთის მუშაობის შედეგი. ანუ ისინი აკეთებდნენ ყველაფერს ევროპულ სახელმწიფოებში იმისთვის, რომ იქ პოლიტიკოსებს შექმნოდათ ისეთი შთაბეჭდილება, რომ დაიღუპებოდა ევროპა იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ გვექნებოდა ვიზო მიმოსვლა. ნამდვილად ასე იყო. აი მაგალითად ძალიან კონკრეტულ მაგალითს მოვიყვანა, სანამ ჩვენ უვიზო მიმოსვლას მივიღებდით, გერმანიაში ძალიან გააქტიურდნენ პრორუსული გაზეთები და საინფორმაციო საშუალებები და საშინელებებს წერდნენ საქართველოზე და ქართველებზე. თითქოს ესე იგი ქართველები არიან ერთადერთი კრიმინალის მომტანები ამ ქვეყნებში და მოკლედ ამაზე საშინელი ხალხი არ არსებობს, ხო? და ეს ყველაფერი, ანუ ასე მუშაობს რუსეთი, გარდა იმისა, რომ ჩვენს ტერიტორიაზე მუშაობენ, კიდევ ცდილობენ, რომ იქ ჩვენი რეპუტაცია შელახონ და ჩვენ ახლა მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს ქვეყანაში, რეგიონში ჩვენ მართლაც წამყვანი ქვეყანა ვართ, ხო? გვაქვს პრობლემები კიდევ ერთხელ, მაგრამ რომ შევადაროთ მაგალითად იგივე სხვა ქვეყნებს რეგიონში, ჩვენთან არ არის კორუფცია, ჩვენთან არის ისეთი საჯარო სერვისები, რომელსაც ვერც ინატრებდნენ ვერც ერთ სახელმწიფოში, ხო, იგივე მაგალითად იუსტიციის სახლები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ გარკვეულ შეიძლება ზოგ შემთხვევაში ძალიან ისე სწრაფად არ მივდივართ, მაგრამ მაინც ნელ-ნელა მივიწევთ წინ და ვფიქრობთ, რომ ჩვენი ქვეყანა მაინც ევროპული სტილის სახელმწიფო უნდა გახდეს, ხო? და ეს პირველ რიგში მე ვიტყოდი, რომ შეიძლება ნაკლებად ხელისუფლების, თუმცა მათი როლი რა თქმა უნდა ამაში ძალიან დიდია, მაგრამ საზოგადოების მოთხოვნა და იმიტომ და სხვა გზა არ აქვს ხელისუფლებას, რომ ეს არ შეასრულოს. ჩვენ საზოგადოება არის ევროპული ზუსტად და სულ სხვა რაღაცებს ითხოვენ ჩვენი მთავრობებისგან. ამიტომ ეს შემთხვევა ეს იყო. ახლა რა შეეხება ნატოს, აქაც ვიტყოდი, რომ არის პოლიტიკური დღის წესრიგი, ცოტა რთული არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ უკვე თავდაცვის მექანიზმებიც შემოდის, მაგრამ მე ვიტყოდი ერთ რამეს. ჩვენ როდესაც რაღაცა რეფორმებს ვატარებთ, ამას არ უტარებთ ფრანგს და გერმანელს, ხო? ჩვენ ამას ვატარებთ ჩვენთვის. და როდესაც ევროკავშირის სახელმწიფოები უზარმაზარ თანხებს გვაძლევენ მართლა სხვადასხვა რეფორმების ჩასატარებლად, ხო? ისინი ფიქრობენ, რომ საქართველო იქამდე უნდა განვითარდეს, რომ საბოლოოდ ახლა თავიდან ბოლომდე გახდეს ევროპული სახელმწიფო. მისთვისაც რომ
მისთვისაც რომ ეს სახელმწიფო იყოს აღქმული ისე რომ აი არ არის განსხვავება, ანუ მართვის სტილში არ არის განსხვავება საფრანგეთსა და საქართველოს შორის, ხო? ანუ ეს არის თავად ჩვენ თვითონ უნდა შევქმნათ ისეთი სახელმწიფო, რომელიც ყველამ გაერთიანებისთვის საფრთხე კი არ იქნება, მათ შორის იმით, რომ აგვაქ სიღარიბე და ასე შემდეგ. არამედ იქნება მეგობარი და მონაწილეობას მიიღებს ყველა იმ პოლიტიკურ პროცესში, რომელიც მიმდინარეობს ევროპაში და იგივე ნუ ნატოს გაერთიანებაში. ამიტომ რთული პროცესია, მოლოდინების შექმნა არ არის კარგი, მაგრამ და ჩვენ უნდა ჩავხედოთ სიმართლეს თვალებში. სიმართლე კი იმაში არის, რომ ჩვენ ყველა თითოეულმა მოქალაქემ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს უკეთესი. ეკა, რაც შეეხება ოკუპაციას, რა ტიპის საერთაშორისო თუ რეგიონული ასპარეზი არსებობს იმისთვის, რომ ვისაუბროთ ოკუპაციის შესახებ და მსოფლიო უკეთ გაიგოს აი ამ პრობლემის შესახებ. და დავით, თქვენთანაც გვექნება ამის შესახებ კითხვა, ბევრს მოგზაურობთ მსოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში, მართავთ კონცერტებს და საინტერესოა, რამდენად არის მსოფლიო ინფორმირებული იმის შესახებ, რომ საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებულია რუსეთის მიერ. მოდი, პრინციპში დავითისგან დავიწყოთ რამე. Ну, принципе, я сейчас хочу упас уже манамде, თქვი რომ ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ, რომ ეს ინფორმაცია იყოს მიწოდებული. ხდება ძალიან ბევრჯერ, რომ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ სხვადასხვა ერთ-ერთი ძალიან ცნობილი მომღერალი, რომელიც არის აფხაზეთიდან წარმოშობით, მთელი მისი კარიერის განმავლობაში, ოლჩუთში 2 წლის წინანდელ პერიოდამდე, მას ეწერა ბიოგრაფიაში, რომ ის იყო აფხაზეთიდან, მეტროპოლიტენ ოპერის ბუკლეტში. და შემდეგ ეს სახელი საიდანაც ის იყო, უცებ გახდა რუსეთი. ოღონ ეწერა სოხუმი რუსეთი. და ამაზე ძალიან დიდი მუშაობა ჩაატარა საქართველოს კულტურის სამინისტრომ, რისთვისაც მე პირდაპირ მადლობას ვუხდი მათ, რომ ეს შესწორება გაკეთებულიყო, მაგრამ ის მოხდა, რომ იმ პერიოდში კი არ გადასწორდა სახელი, რომ ეს არის ისე ვთქვათ აფხაზეთი. თუნდაც აფხაზეთი ყოფილიყო ძალკენ, ამაზე თანახმა ვიყავი მე პირადად, ვიდრე რუსეთი იყოს, ხო? არამედ გადაასწორეს. როგორც ავტონომიური არა, უბრალოდ დაწერილი რომ ეს არის აფხაზეთი, როგორც რეგიონი, ხო? გადაიწერა და შეიცვალა როგორც მოსკოვი რუსეთი. ანუ მან პირდაპირ გადაწყვეტილება მიიღო, რომ ის არის რუსი. ანუ ძალიან დიდი პრობლემაა ის, რომ თვითონ აფხაზეთში ან აფხაზეთიდან წამოსული ბევრი არტისტი, მათ შორის სამხრეთ ოსეთიდან გერგიევი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და ცნობილი და მართლაც რომ გენიალური მუსიკოსია, ის უბრალოდ ვინაიდან და რადგანაც აქვს მას პირდაპირ დირექტივა, რომ ის დარჩება სცენაზე იმ შემთხვევაში, თუ ის აღიარებს, რომ რუსეთი არის მთავარი ქვეყანა, ის ამბობს, რომ სამხრეთ ოსეთი არის დამოუკიდებელი, ანუ შესაბამისად მიდის იქეთკენ ეს ყველაფერი, რომ ერთჩვენიერ დღეს, რა თქმა უნდა, შეუერთდეს რუსეთს, რაც არის პრინციპში გეგმა, რაზეც ალბათ ყველა ვთანხმდებით. ანუ ამას ჭირდება ძალიან დიდ ეშელონებზე, დიდ საფეხურებზე გასვლა და დიდ level-ზე მიწვდომა, რომ ყველამ გაიგოს, რომ სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები და არა რუსეთის კოლონია. შესაბამისად, აი ამას ყოველთვის ჩვენ ვაკეთებთ. ძალიან რთულია, იმიტომ რომ ერთი ხმით ამას ვერ გააკეთებ. თანაც, როდესაც არის ამ ხელა ძალა უკან რუსეთი, რომელიც პირდაპირ აფინანსებს ამ კონკრეტულ სპექტაკლს, იქნება ეს თუ შეხვედრა, რომელიც პირდაპირ არის მიწოდებული სცენარით, რომელიც ნებისმიერ მსახიობს ეძლევა ხელში და ის უნდა მიყვეს, ისევე ეძლევა მათ მუშაკებს. ასე რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ისტორია, კულტურა, ძალიან დიდი ინფორმაცია ძალიან მოკლე დროში უნდა მივაწოდოთ ხოლმე თითოეულ იმ ადამიანს, რომელსაც შემდეგ ეს შეუძლია, რომ გაითავისოს, გადახარშოს და გააკეთოს სწორი არჩევანი და სწორი გადაწყვეტილება მიიღოს. ძალიან რთულია, მაგრამ შესაძლებელია, იმიტომ რომ ნელ-ნელა პატარ-პატარა ნაბიჯებით ხდება ამ შეცდომების გასწორება. პრინციპში თქვენთანაც იგივე კითხვა გვაქვს, იმიტომ რომ როდესაც ვსაუბრობთ ხოლმე საერთაშორისო ასპარეზზე, იმ ტრიბუნებზე, რომლებიც ჩვენ გვაქვს, ყოველთვის ოპოზიცია, ნაწილი არასამთავრობო სექტორის უკმაყოფილონი არიან საქართველოს არასაკმარისი ხისტი პოზიციებით რიგ საკითხებზე, მათ შორის რაც ყველაზე ისე მახსოვს, იყო უკრაინის საკითხი, როდესაც უფრო ხისტ პოზიციას ველოდით საქართველოს მხრიდან, შემდგომ
პრეზიდენტის განცხადება გვახსოვს, რომ გაქრა საქართველოს ვაშინგტონის რადარებიდან გიორგი მარგველაშვილზე მოგსაუბარი. საკმარისად ვიყენებთ თუ არა იმ ტრიბუნებს საერთაშორისო არენაზე, რაც გვაქვს იმისთვის, რომ სოფლიო გაგვიცნოს როგორც ევროპული სახელმწიფო, რომელსაც პრობლემები აქვს ოკუპაციის თვალსაზრისით, მიუხედავად ამისა, ის თავისი კულტურით და იდენტობით რჩება ევროპული ოჯახის წევრი. ანუ უნდა შევთანხმდეთ, რომ პოლიტიკოსებმა დასავლეთში ძალიან კარგად იციან რა პრობლემების წინაშე დგას სახელმწიფო, ჩვენი სახელმწიფო, ხო? იმიტომ რომ მათი მხარდაჭერის გარეშე, არ ვიცი, ალბათ მთლიანად მთელი საქართველო იქნებოდა ოკუპირებული. ნამდვილად ვიცი, როგორ მუშაობენ ისინი და როგორ უჭერენ მხარს საქართველოს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხომ განსაკუთრებული ქვეყანა ვართ. ანუ ფაქტიურად ჩვენ თელ მსოფლიოს დავანახეთ, რომ შეგვიძლია დაუპირისპირდეთ რუსეთს, ხო? რუსეთი ხო რას ამბობს? რუსეთი ამბობს, რომ შენ ჩემი მონა იქნები და ამ შემთხვევაში რაღაც შანსები გაქვს, რომ როგორც სახელმწიფო არსებობდე, ოღონდ ამას სახელმწიფო არ ქვია, რასაც ისინი ამბობენ, ხო? და სხვა შემთხვევაში შენ საერთოდ გაქრები და არანაირი განვითარების შანსი არ გაქვს. მაშინ, როდესაც ჩვენ ვანახეთ, რომ რუსეთთან კარგი ურთიერთობის გარეშეც შესაძლებელი არის, რომ განვითარდეთ და აგერ უვიზოც მივიღოთ, ხო? ანუ ჩვენ ფაქტიურად რატო არ უყარვართ რუსებს, ხო? რომ ჩვენ ვართ მაგალითი იმისა, რომ როგორ შეიძლება შეეწინააღმდეგო პატარა ქვეყანა ამხელა სახელმწიფოს იყო წარმატებული და ყველა მთელ მსოფლიოში აღიარებდნენ მაგალითად იმას, რომ ჩვენაირი ანტიკორუფციული რეფორმები არსად არ ჩატარებულა და მართლაც ახლა ძალიან ისე ცნობილი მეცნიერები ფაქტურად სწავლობენ იმას, რომ როგორ ვატარებდით ამ რეფორმებს და როგორ მივახციეთ რამოდენიმე წელიწადში ამას, რასაც მივახციეთ. იმიტომ რომ არცეთ სახელმძღვანელოში ის შედეგები, რაც ჩვენ მქონდა, არ წესით არ უნდა მიმსულიყავით. მაგამდე ჩვენ ვანახეთ, რომ ეს ესე არ არის. ამიტომ ჩვენი ძალიან დიდი გულშემატკივრები არიან ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ევროპაშიც, ვინც იცის საქართველოს, აი უბრალოდ ხა მეც ძალიან ბევრს მოგზაურობ და ზოგჯერ რო შეხვდებიან ხოლმე და აი ქართველი ხარ და უფრთხინდებათ ხოლმე სახეები, რომ ხო ნუ რა თქმა უნდა ქართველი იქნები. და ეს არის ეს დამოკიდებულება. ხა რაც შეიძლება პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მე უფრო აქტიური ვიქნებოდი. თუმცა ძალიან ბევრი ფაქტორი შემოდის აქ, მათ შორის ისიც, რომ არსებობს შიშები, რომ რუსეთი კიდევ ერთხელ გააქტიურდეს და უკვე სამხედრო თვალსაზრისით და ცხადია, რომ ამაზეც ფიქრობს ხელისუფლება, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი უფრო აქტიურები იქნებიან, ჩემი აზრით, ცხადია, რომ ეს საფრთხეები შეიძლება ისეთი უახლოეს პერიოდში შეიძლება ეს საფრთხეები არ ქონდეს. კი, ალბათ იგივე ახლა მაგალითად ქვეყნის შიგნითაც რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ხო, ახლა ის იმ კითხვასაც რომ დაუბრუნდეთ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ხო, ახლა ჩვენ ძალიან მარტივად შეგვიძლია დავსვდეთ ჩვენს ოფისებში და ძალიან დაკავებული ხალხი ვართ და უბრალოდ რაღაცები დაუპოსტოთ ხოლმე Facebook-ზე და ამით მოვრჩეთ, ხო? მაგრამ არ ვაკეთებთ ამას, ხო, რაღაცა ვიდეო კლიპებს ვიღებთ, გადაცემებს ვაკეთებთ, დავდივართ, ხალხს ხვდებით. იმიტომ რომ გონიემ, ხო, ანიმაციურ ფილმებსაც უყურებთ არა და ხალხს ხვდებით, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ აი ესე ადამიანებთან ურთიერთობა ესეთი და ლაპარაკი ამ შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი, იმიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, მხოლოდ ხელისუფლების ხელში ეს არ არის. რასაც მოვთხოვთ ჩვენ თავრობას, იმას გააკეთებენ, იმიტომ რომ სხვა ამ გამოსავალი არ იქნება. დღესაც ჩვენ ვდგევართ ზუსტად აი ამ მიმართულებაზე და ევროპისკენ, იმიტომ მივიხვით, იმიტომ რომ უმეტესობა ჩვენი მოქალაქეებისა ემხრობა ნატოს და ევროკავშირს. როგორც კი მოსახლეობაში აი ეს რუსული პროპაგანდა იმძლავრებს და როგორც კი მათ გაუჩნდებათ ეჭვი იმისა, რომ ხო არ ჯობია მაინც, რომ აი რაღაცა ნეიტრალურები ვიყოთ და იქნება აი რაღაც მაინც დაუმეგობრდეთ, ამუზე პატარები ვართ, რა ვქნათ, დაგჩაგრავენ და ასე შემდეგ. აქამდე ხო არ დაუჩაგრივართ, ვარსებობთ, დამოუკიდებელი სახელმწიფო ვართ და როგორ როცა კი ხმა ამოგვიღია, მაშინ ყველაზე მეტი სიყვარული და პატივისცემა დაგვიმსახურებია ყველაში, ხო? ამიტომ კიდევ ერთხელ კი უფრო აქტიურობა რა თქმა უნდა კარგი იქნება, მაგრამ ასევე საზოგადოების მხრიდანაც აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი.
ეგ რა შეეხება კონკრეტულად საქართველოს მიმდინარე მოვლენებს, ხვალ არის 17 მაისი და ეს თარიღი ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ ხმაურიანი და რეზონანსულია. თქვენ როგორ ან ხშირად გარკვეული სტიგმა და ანტიპათია, რაც არის სექსუალური უმცირესობების მიმართ, მიბმულია ევროპულობასთან, ანუ აქაც აქვს ადგილი გარკვეულ დეზინფორმაციას და არასწორად გადმოთარგმნილ, ასე ვთქვათ, ამბებს. როგორ შეიძლება ეს პროცესები გავიაროთ ისე, რომ მივიღოთ ნაკლები აგრესია და არ იყოს, ვთქვათ, ეს თემი მოწყვლადი, როგორც არის, ვთქვათ, ბოლო წლების განმავლობაში? ხო, ну, ესეც მართალს ბრძანებთ. საერთოდ აგრესიაზე ბევრი ვილაპარაკეთ ამ დღეების განმავლობაში, იმიტომ რომ ალბათ მთავარი ევროპას, რაც უკავშირდება და ევროპულ ღირებულებებს, არის ის, რომ ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთს. არ შეიძლება განსხვავებული აზრის გამო და იმის გამო, რომ ვიღაც არის ჩვენგან განსხვავებული, ის ვდევნოთ. ვიყოთ მათ მიმართ აგრესიულები, არ მივცეთ მათ გამითარების საშუალება და ასე შემდეგ. ანუ ამაზე აქ საუბარი. სხვა არაფერზე თქვენ გონიათ ახლა ყველა ევროპელი, ანუ ევროპაში რა ზეც განსხვავებული აზრები არსებობს ამასთან დაკავშირებით, ხო? მათ შორის ერთსქესიან ქორწინებასთან დაკავშირებით, იქაც მსჯელობენ, ხო? იმაზეც არის განსხვავებული აზრები, რომ კონდეთ თუ არა უფლება, რომ მაგალითად იშვილონ ბავშვი და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან დიდი დისკუსია, რომელზეც ადამიანები მსჯელობენ, ხო? და საუბრობენ, მაგრამ რასიც ყველათან ხდება აბსოლუტურად არის ის, რომ შენგან განსხვავებული რომ არის ადამიანი, ის არ უნდა ცემო და იმასთან მიმართებაში არ უნდა იყო აგრესიული. აი ეს არის ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ აგრესია ამ და სხვა შემთხვევებშიც, ხო, დაღუპავს ნებისმიერ საზოგადოებას. არ შეიძლება რომ აგრესია მოიტანოს რაიმე შედეგი და ჩვენ დაგვანაწევრებს როგორც საზოგადოებას და ამის უკან უკვე აღარაფერი არდგას და ამის წინაც აღარაფერი არდგას რა. ამაზე ვსაუბრობ. ჩვენც აი ეს შეხვედრები რომ გვაქვს, ხო, ძალიან ბევრი განსხვავებული აზრი ვნახეთ და მოვისმინეთ, მაგრამ ჩვენი მთავარი, ანუ ასე ვამბობთ, რომ თქვენ რა აზრით გაქვს, ეს ყველაფერი გვითხარით და ჩვენ არ ვაპირებთ თქვენთან არც ჩხუბს, არც რაიმე აგრესიულობა. მოდი დვიმსჯელოთ ამაზე, ხო? იქნებ თქვენ რაღაცა ნაკლები ინფორმაცია გაქვთ, იქნებ კიდევ სხვა რაღაცა შეას, ხო, საქმე. ამიტომ კიდევ ერთხელ, ანუ ევროპა არის განსხვავებულობა. ევროპა არის ის, რომ ჩვენ უნდა ერთმანეთის არჩევანს პატივი ვცეთ, უნდა ერთმანეთის განსხვავებულობას პატივი ვცეთ და არ შევეხოთ უბრალოდ ყველა ჩვენი ცხოვრება ვიცხოვროთ და ჩვენი არჩევანი გავაკეთოთ და ერთმანეთს ეს განვითარება არ შეუზღუდოთ. დავით, შენთანაც გვაქვს იგივე კითხვა. 17 მაისი როგორც ტესტი იმის არის თუ არა საქართველოს მზად მრავალფეროვნებისთვის, ხო? იმიტომ რომ ევროპაზე ვლაპარაკობთ, შენც ახსენე კულტურების თემა და ევროკავშირი ყოველთვის ამაყობს იმით, რომ მიუხედავად მრავალფეროვნებისა, მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცა ერთი აღმსარებლობისა, ვიღაცა მეორე აღმსარებლობისა, თუ რაღაც სხვა შეხედულებები აქვს, მიუხედავად ამისა, ევროპა არის ძლიერი და ჩვენთვისაც ეს არის ტესტი, რამდენად შეგვიძლია საქართველოში მრავალფეროვანი საზოგადოების უზრუნველყოფა, სადაც ყველა ადამიანი თანასწორია და თავისუფალი კანონის წინაშე. მე მგონია, რომ არის რაღაც შიშის ფაქტორი უბრალოდ, ზედმეტი თავისუფლების შიში. თავისუფლებას უნდა ძალიან სწორად გამოყენება. და ჩვენ სამწუხაროდ მიგვაჩვია ჩრდილოელმა მეზობელმა ბრძანებას და ბრძანების შესრულებას და ჩვენ არ ვქონა არჩევანის უფლება, ჩვენ არ ვქონა ელემენტარულად კონკრეტული მუსიკალური ფრაზის დაწერის უფლება. შოსტაკოვიჩის მეოთხე სიმფონია რომ დაიწერა, იმდენად არ მოეწონა სტალინს, რომ გასცა განკარგულება, რომ მომიყვანეთ და უნდა დაუხრიტოვა. და შემდეგ შოსტაკოვიჩმა იპოვა ხერხი, რომ დაწერა ჩელოს კონცერტი ჩელოსა და ორკესტრისთვის და მეორე ნაწილში გამოიყენა სულიკოს მელოდია, ოღონდ აბსტრაქტულად დაშლილი, იმიტომ რომ იცოდა, რომ სტალინს უყვარდა ეს მელოდია და სტალინი თვითონ მღეროდა კიდევაც ამ სიმღერას და ეს მიუძღვნა სტალინს საჩუქრად. და ფაქტიურად ერთი დღით დაასრო არმიას მის სახლში მისვლა და ტყვეთ წაყვანას და სტალინმა ეს მიიღო როგორც ძალიან დიდი საჩუქარი და აპატია მას ეს მეოთხე სიმფონია, რომელიც იყო ანტი საბჭოთა ძალიან კარგად ხოდა შორი ძალიან გამეორებული ეთქოდნენ რა ცოდი მართლა ძალიან კარგად იცოდა მუსიკა და უბრალოდ იქ იყო ირონიულად რაღაცა მარში გამოყენებული, რომელსაც თქვათ ისინი ენემენ ძნენ არადის დროს და მან ეს რომ გამოიყენა ამ სიმფონიაში და
გააკეთა ირონიულად და იუმორისტულად, ეს იყო მისი, ასე ვთქვათ, ცენზურა, რომ არ შეიძლება ასეთი რამის გამოყენება. ეს არის მუსიკაზე და ნუ ტექსტუალურად რამდენი რამე იბლოკებოდა, ამაზე უკვე აღარც მოყვები. მუსიკაც კი იბლოკებოდა. ბალანჩინი გაიქცა საბჭოთა კავშირიდან. საერთოდ არ იძახდა, რომ არც ქართველი იყო, არც რუსი იყო, ის ფრანგ ამერიკელობდა და ჩვენ ეს ჩვენი დანაშაულია, რომ არ ვიყენებთ ბოლომდე მის სახელს და მისი სახელობის ქუჩა მანჰეტენზე, სადაც მანჰეტენზე მხოლოდ ნომრები არის. ქუჩები არის სულ რამდენიმე ქუჩა სახელობითი, ეს არის ბალანჩინის, ჯერონობისის, ძიუკელინგტონის და კიდევ რამდენიმე ძალიან დიდი არტისტის, ერთ-ერთი არის ქართველი. ანუ ჩვენ, მე რისკენ მივდივარ, არის რომ ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცას ვერ ვიყენებთ, ძალიან ბევრი რამ სამწუხაროდ კიდევ არ გვაქვს გათვითცნობიერებული და ვერ ფიზიკურად ვერ მოვასწრებდით. მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს 8000 წლის კულტურა ღვინის კეთების, ასევე ვართ მხოლოდ 29 წლის ქვეყანა. იმიტომ რომ ჩვენ ახლა დავიწყეთ და ახლა დავიწყეთ იმაზე ფიქრი, თუ როგორი უნდა იყოს საერთოდ ქვეყანა. ამიტომ ისიც, რომ ჩვენ მივიღებთ ძალიან დიდ თავისუფლებას, ძალიან საფრთხილოა და ძალიან სარისკოა, მაგრამ ნამდვილად რომ ჯობია თავისუფლება და ნამდვილად რომ ჯობია ის, რომ ვიყოთ ევროპასთან ასოცირებული, იმიტომ რომ თუნდაც სხვადასხვაგვარად თქვენ ახსენეთ 17 მაისი, სწორედ 17 მაისს გამართება ძალიან საინტერესო პერფორმანსი 17-18 მაისს თბილისში. თბილისური ავანგარდი 1914-1917 წელი ძალიან ნიჭიერმა არტისტებმა შექმნეს ახალი საერთოდ ფორმულა, ეს არ იქნება არც სპექტაკლი, არც ეს იქნება ნამდვილი პერფორმანსი, რომელიც ყובה სწორედ აი იმ ოქროს წლებზე, რომელიც ასახავს თბილისურ ევროპულ ცხოვრებას. ჩვენთან ჩამოდიოდნენ ევროპიდან არტისტები, საზოგადო მოღვაწეები იმისათვის, რომ განტვირთულიყვნენ და მიიღოთ ძალიან მაღალი ხარისხის სიამოვნება ევროპული არქიტექტურით, თუ კულტურით, თუ ოპერით. საერთოდ ოპერის თეატრი ჩვენი ითვლებოდა ერთ-ერთ საუკეთესო ოპერის თეატრად მსოფლიოში და ნელ-ნელა ჩვენ ამ ღირსებებს ვიბრუნებთ. ჩვენი ბალეტის დასი ნინო ანანიშვილის ხელმძღვანელობით არის ერთ-ერთი საუკეთესო ახლა მითუმეტეს რეგიონში. ჩვენი ორკესტრები, ჩვენი მუსიკოსები მთელი მსოფლიოს მასშტაბით ოპერის მომღერლები იპყრობენ და არ უშვებენ ამატებენ სპექტაკლებს მათი სახელის გამო. ამიტომ აი ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ ჩვენთვის ასეკეთოთ და მაშინ გავხდებით ნამდვილად დამოუკიდებელი ძლიერი საქართველო. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ რაიმე გავლენა გვექნება ევროპიდან, თუნდაც იმ კონკრეტულ წერტილებს, რასაც ურტყამს რუსული პროპაგანდა, ეს გამორიცხულია ის პირიქით ევროპის კავშირში, სულაც არ ერევა შენს შიდა განაწესში და შენს შიდა კულტურაში. პირიქით მას უნდა რომ შენ მისცე ევროპას და შენ შემატო შენი სიმდიდრე, შენი საინტერესოობა, შენი წილი აგური დადო და შენ აბსოლუტურად დაცული ხარ. მე ამაში დარწმუნებული ვარ, რომ შენ აბსოლუტურად დაცული ხარ და არავინ არ არნახობს როგორ იცხოვრო. არც რელიგიას გიკარნახებს, არც ქორწინებას გიკარნახებს და არც ტანსაცმლის სფერს შეგიცვლის, ისე როგორც არის ჩრდილოეთ კორეაში, რომ ფაქტურად ყველას ერთნაირი ტანსაცმელი აცვია. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. 40 წუთი ვისაუბრეთ ამ საინტერესო თემაზე. დიდი მადლობა ჩვენი სტუმრები იყავით. ეგეთ თქვენ მადლობა. ეგა გიგაური, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი და დავით ალადაშვილი. დავითაშვილი მუსიკოსი. კარგად. უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ საუბრობდით ჰეშტეგის ძალა ევროპაშია ფარგლებში და ახლა მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ იმპაქტს, რომ შეიძლება არსებობდეს აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა მრავალფეროვნებას ყოველთვის და ყველგან აქვს ადგილი და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ნაკლები აგრესია იყოს და ყველაფერი მიმდინარეობდეს მშვიდობიანად. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ მრავალ ის ისტორია, რომელსაც ჩვენ ვამაყობთ, სწორედ იმითაა სამაყო, რომ მრავალფეროვანი ქვეყანა ვიყავით და სიტყვა არ უნდა დარჩეს ის და ისტორია არ უნდა დარჩეს და მოგონება, რომ ერთ ქუჩაზე რაღაც 4 სხვადასხვა კონფესიის ტაძარი გაქვს. ხო, ეს არის ეს არის შენი სახელმწიფოს ისტორია და უნდა გვახსოვდეს. და მახაც ახლა დროა, რომ გადავიდეთ შემდეგ თემაზე. და თუ როგორ შეიძლება განვითარდეს საქართველოსი მუზეუმები, გახდეს ფინანსურად დამოუკიდებელი და გადაიქცეს მრავალფუნქციურ შემოქმედებით ცენტრად, ამ კითხვებზე პასუხების მოძიება და იდეის დამუშავება დაინტერესებულ პირებს 5-დღიანი სემინარის რეკონცეფცია ბუტკემპის ფარგლებში შეუძლიათ. აღნიშნული პროექტის მხარდამჭერი არიან აჭარის მუზეუმების გაერთიანება, ბათუმის რელიგიის მუზეუმი, აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმი და ასე შემდეგ, 5-დღიანი სემინარი, რომლის შესახებ დეტალი 5-დღიანი სემინარი, რომელიც ჩატარდება და რომლის შესახებ ინფორმაციას ჩვენ ახლა გავიგებთ თიკი ბაბაშვილისგან,
მიზნად ისახავს მუზეუმების შესაძლებლობის გაერთიანებას, თიკი სწორედ შესაძლებლობის გაძლიერების პროგრამის კოორდინატორია და როგორც ვიცი, ის ახლა ხაზზეა და შეგვიძლია მასთან კითხვებით გადავიდეთ. პირველ რიგში გამარჯობა, როგორ გესმით ჩვენი? მოგესალმებით, კარგად მესმის, მადლობა რომ დაინტერესდით ამ თემით. საინტერესოა პირველ რიგში რატომ გადაწყდა მსგავსი პროექტის გაკეთება და რა ძირითად მიზნებს ისახავს და ემსახურება ეს პროექტი. და კონკრეტულად მუზეუმების რეკონცეფციაზე მუშაობა რატომ გადაწყდა, ესეც საინტერესოა. პრინციპში გეტყვით იმას, რომ ჩვენ წარმოადგენთ სიპ შემოქმედებითი საქართველო, რომელმაც დაფინანსება მიიღო ბრიტანეთის საბჭოს შემოქმედებითი ნაპერწკლის საგრანტო პროგრამის ფარგლებში და სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში გადავწყვიტეთ, რომ სტუდენტების მეწარმეობის უნარები განვითარებინა. Да, ზუსტად იმიტომ ავიღეთ რეალურად მუზეუმების თემა, რომ საქართველოში, როგორც ვიცით, მუზეუმების უმეტესი ნაწილი წარმოადგენს სახელმწიფო ორგანიზაციებს, ანუ ისინი არიან სახელმწიფოს დაფინანსებაზე დამოკიდებულები და ნაკლებად გააჩნიათ თავიანთი ეკონომიკური, ანუ სარგებელი, ნაკლებად შეუძლიათ რომ მიიღონ სხვადასხვა წყაროებიდან. შესაბამისად, ეს საჭიროება რომ არსებობდა საქართველოში, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ მუზეუმების თემაზე გვემუშავა და სტუდენტების ჩართულობით შეგვემუშავებინა თანამედროვე, უფრო ახლებური ხედვა და ბიზნეს გეგმები იმ მუზეუმებისთვის, რომლებსაც რეალურად აქვთ პოტენციალი, რომ განვითარდეს არნენ კონდე თავიანთი შემოსავლები და იყვნენ ნაკლებად დამოკიდებული სახელმწიფო დაფინანსებაზე. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ ავარჩიეთ სამი ძირითადი მუზეუმი. ეს არის აბრეშუმის მუზეუმი, ბაქტერიოფაგის ინსტიტუტთან არსებული მუზეუმი და ბათუმის რელიგიის მუზეუმი. თიკი, 6 მაისს დასრულდა აპლიკაციების მიღება და საინტერესოა, ვისთვის არის ეს პროექტი გათვლილი და ხო, აი ვის შეეძლო მონაწილეობა რომ მიიღო? და რა რესურსები იქნება ის რესურსები, რომლებზეც ამ ადამიანებს ექნება წვდომა და რომლის გამოყენებითაც შეიძლებათ განვითარების გეგმაზე მუშაობა. როგორც უკვე აღნიშნა, პრინციპში ეს პროექტი ხორციელდება ბრიტანეთის საბჭოს საგრანტო პროგრამის ფარგლებში, რომლის სახელწოდებაა შემოქმედებითი ნაპერწკალის სამეწარმეო განათლება უმაღლესებისათვის და მიზნად ისახავს რეალურად სტუდენტებში სამეწარმეო უნარების განვითარებას, ესე რომ ვთქვათ, შესაბამისად არჩეული იყვნენ სტუდენტები და ზუსტად სტუდენტების ჩართულობით ხდება ამ რეკონცეფციების შემუშავება. მათ შორის გამარჯვებულს როგორ შევარჩევთ და რა არის პრიზი, რომელიც გამარჯვებულს ელოდება? გეტყვით ორ სიტყვას იმასაც, რომ bootcamp-ი დაიწყეთ პრინციპში 13-ში და ხვალ გვაქვს დასკვნითი ეტაპი, ხვალ გვაქვს საბოლოო პიჩინგი, ანუ ეს გუნდები, რომლებიც ამ მთელი კვირის მანძილზე მუშაობდნენ სხვადასხვა მუზეუმის რეკონცეფციის შემუშავებაზე, ხვალ იქნება საბოლოო პრეზენტაციები ამ პროექტების და გამარჯვებული გუნდი რეალურად მიიღებს ფულად პრემიასაც, ოღონდ ამას უკვე ბრიტანეთის საბჭოც წყვეტს და ფულადი პრემია არის 25000 ფუნტი და ასევე სასწავლო ვიზიტი ოქსფორდში. თუმცა პრინციპი და სისტემა ცოტა სხვანაირად მუშაობს, ანუ ჩვენ ხვალ რომ გვექნება პიჩინგი, ეს ვიდეოები უნდა ჩაიწეროს, გაიგზავნოს ბრიტანეთის საბჭოში და შემდეგ ბრიტანეთის საბჭოს კომისია გადაწყვეტს ვინ გამარჯვებს უკვე. და ეს 25000 ფუნტი სავარაუდოდ მოხმარდება ერთ-ერთი მუზეუმის რეკონცეფციის საკითხს, ხო? დიახ. მე მაინტერესებს ოქსფორდში ვიზიტი, რომელიც იგეგმება, მიმართულია როგორც ხვდები იმისთვის, რომ ჩვენგან წასულმა გუნდმა მიიღოს რაღაც დამატებითი გამოცდილება და იქიდან დაბრუნდეს უფრო უკეთესი ცოდნით აღჭურვილი, ვიდრე მანამდე ჰქონდა. ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემებზე, რომლებიც წინაშე საქართველოში ეს მუზეუმებით განან და რამდენად დიდია ამ პრობლემებში სწორედ ეს როლი, რომ არ ვიცით და არ გვაქვს იმის გამოცდილება, კერძო მუზეუმი როგორ ვამუშაოთ, რომელსაც შეიძლება ექნება საკუთარი თავი შეინახოს, ხო? იმიტომ რომ ამდენი ხანი საბჭოთა კავშირში ამას ფიზიკურად ვერ ვისწავლიდით და სამწუხაროდ არც ახლა არ ვიცით. მართალია. სწორედ ამიტომ, ანუ პროექტის ფარგლებში შემოქმედებით საქართველოს ყავს ინგლისის პარტნიორი, რომელიც არის ის ინგლისის უნივერსიტეტი. მათ აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება მუზეუმებთან მუშაობის და აქვთ მსგავსი პროექტები განხორციელებული უკვე ინგლისში და ამ bootcamp-ისთვის ის ინგლისის უნივერსიტეტიდან ჩამოუყვანს სპეციალურად ტრენერი, რომელიც ამ სტუდენტებს ამ bootcamp-ის ფარგლებში ამუშავებინებს სხვადასხვა ბიზნეს იდეებს, აძლევს შესაბამის დირექტივებს და მიმართულებას, როგორ შეიძლება რომ ეს ყველაფერი განვითარდეს და სიმართლე გითხრათ, ჩვენი სტუდენტებიც დღეს უკვე მე-4 დღე იყო bootcamp-ის, ძალიან
ძალიან კმაყოფილები არიან. რეალურად ჩვენ ხედავთ იმას, რომ ამ ხუთი დღის მანძილზე ამ სტუდენტებს უვითარდებათ ეს სამი წარმეო მიდგომები. Და როგორც თქვენ აღნიშნეთ ინგლისში, ზუსტად ვიზიტი გამართება სექტემბერში, ალბათ აქ უკვე წავა გამარჯვებული გუნდი, რომელიც უკან უკვე დაბრუნდება უფრო რეალური იდეებით, უფრო მეტი გამოცდილებით, უფრო მეტი ცოდნით. Და რეალურად ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ იმის გარდა, რომ ჩვენ თეორიულად ამ რეკონცეფციებს ვამუშავებთ და გვექნება პროექტები, გვინდა რომ ეს რეალურად ვაქციოთ, ანუ რეალობად ვაქციოთ და ხელშესახები გავხადოთ. და ორიოდე სიტყვით ვიტყვი ბათუმის რელიგიის მუზეუმზე, რადგან აჭარა ისეთი რეგიონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და უნიკალურია ბათუმის რელიგიის მუზეუმის არსებობა ამ რეგიონში. ეს ძალიან ხაზს უსვამს იმას, რომ რეგიონში ძალიან ტოლერანტი ხალხი ცხოვრობს და სწორედ ეს იყო ჩვენი ნიშა და ჩვენი მიზანი, რომ აღვრჩია ის მუზეუმები, რომელსაც განსაკუთრებული რაღაცა სპეციფიკა ექნებოდა და თან ექნებოდა პოტენციალი, რაც რეალურად ტურისტებისთვის ძალიან საინტერესო შეიძლება რომ იყოს. თიკი, ამჯერად მუზეუმების რეკონცეფციას გეგმავთ, ასე ვთქვათ, და საინტერესო სამომავლოდ უკვე, და ეს არ არის პირველი შემთხვევა, საინტერესო სამომავლოდ კიდევ თუ გაქვთ კონკრეტული სივრცე არჩეული ან ინსტიტუტი, რისი რეკონცეფციაც არის შესაძლებელი ამ პროექტის ფარგლებში. Реалურად ეს პროექტი შემოქმედებითი ნაპრწალი არის 5 წლიანი და შემდეგ წლებშიც გეგმავთ მსგავსი ტიპის პროექტების განხორციელებას, თუმცა შეიძლება იყოს არა მარტო მუზეუმებთან, არამედ ბიბლიოთეკებთან, კულტურულ ცენტრებთან, კულტურული სახლები, რაც უკვე ყველამ ვიცით, რომ არსებობს რეგიონებში, მაგრამ ფუნქცია დაკარგულებია და არა აქვთ ძალიან დიდი პოტენციალი. შეიძლება რომ ფოკუსი უკვე გაკეთდეს ბიბლიოთეკებზე, კულტურულ სახლებზე, საგანმანათლებლო დაწესებულებებზე და ამ კუთხით რეალურად შემოქმედებითი საქართველო უკვე რამდენიმე წელია მუშაობს. ჩვენ გვაქვს არაერთი პროგრამა განხორციელებული და აჭარაშიც ჰქონდა განხორციელებული მოსწავლე ახალგაზრდობის სახლზე და ძალიან კარგად მუშაობს და მინდა გითხრათ, რომ ადმინისტრაციული ნაწილი ყოველთვის იზიარებს ხოლმე სტუდენტების მიერ დამუშავებულ პროექტებს და იმ ახალ იდეებს და მიდგომებს, რაც შეიძლება ახალგაზრდებს ჰქონდეთ, რომ შეცვალონ თავიანთ ინსტიტუციაში. დიდი მადლობა, თიკი. ჩვენი ჟურნალისტი ივანე ბაკურაძე აშუქებდა ამ საკითხებს და ჩვენ ყოველთვის გავაშუქებთ ისეთ აქტუალურ თემებს, რომლებზეც ეხლა ვსაუბრობთ. ჩვენი სტუმარი იყო შესაძლებლობების გაძლიერების პროგრამის კოორდინატორი თიკი ბაღაშვილი და მასთან ერთად ვისაუბრეთ მუზეუმების რეკონცეფციის მნიშვნელობაზე. და აქვე მალხაზ რახან ვსაუბრობდით მუზეუმების შესახებ. ჩვენს მაყურებელს ვუთხრათ, რომ რახან 18 მაისი არის მუზეუმების საერთაშორისო დღე. 18 მაისიდან 25 მაისის ჩათვლით ბათუმში ყველა მუზეუმში ვიზიტი იქნება უფასო, ასე რომ ვისაც საინტერესებს შეუძლია ეწვიოს მუზეუმს. 18 მაისი შაბათია და ჩვენ ეთერში არ ვიქნებით, ამიტომ წინასწარ მოგილოცავთ 18 მაისს. დღეს კი დაგემშვიდობებით, ხვალ კიდევ უფრო საინტერესო ჰეშტეგებით, ზუსტად 19 საათზე დავბრუნდებით. მადლობა, რომ გიყურეთ.